საზოგადოების მიერ შერცხვენილმა სირცხვილიამ პოზიცია შეცვალა. ორგანიზაცია, რომელმაც გუშინ თქვა თითქოს გადარჩენის მოტივით დაემორჩილებოდა რუსულ კანონს, დღეს ეგრეთ წოდებულ აგენტების რეესტრში და რეგისტრირებაზე უარს ამბობს. წერილობითი განცხადებიდან ისიც გავიგეთ, რომ სკანდალის გამო მოძრაობის დირექტორმა თანამდებობა დატოვა. ბევრი დეტალი კვლავ ბუნდოვანია, ერთ-ერთ მთავარ კითხვად რჩება, თუ რატომ იჩქარეს სირცხვილიას წევრებმა და რატომ არ დაელოდნენ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების გამოცხადება. მეორე დღეა ფორმულა მოძრაობის წარმომადგენლებთან დაკავშირებას უშედეგოდ ცდილობს. ისინი ჩვენს სატელეფონო ზარებსა და შეტყობინებებს არ პასუხობენ. საზოგადოების რეაქციის შემდეგ მოძრაობა სირცხვილია უცხო ქვეყნის აგენტების რეესტრში. რეგისტრაციის გადაწყვეტილებას აუქმებს და არც მოსალოდნელი ჯარიმების გადახდას აპირებს. ამის შესახებ განცხადება ორგანიზაციამ Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე გამოაქვეყნა. წერილში წერია, რომ განცხადების დროც, ფორმაც და შინაარსი შეცდომა იყო. ასევე ცნობილი ხდება, რომ სირცხვილიას დირექტორი გიორგი მჟავანაძე თანამდებობა სტოვებს. სირცხვილია აუქმებს რუსულ კანონთან დაკავშირებით რეგისტრაციის გადაწყვეტილებას. გვესმის და ვიღებთ საზოგადოების რეაქციას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია მოქალაქეებისა და თანამოაზრეების კრიტიკა. ძალიან წუხართ, რომ სათანადოდ ვერ შევაფასეთ ის შედეგები, რაც ჩვენს გადაწყვეტილებას შეიძლება მოჰყოლოდა. მიგვიჩნია, რომ ჩვენი განცხადების დროც, ფორმაც და შინაარსიც იყო შეცდომა და შესაძლებელი იყო რისკების უკეთ გათვლა და პრევენცია. ჩვენი გადაწყვეტილება ეფუძნება მიზანს, რომ არჩევნებში მოქალაქეთა მონაწილეობის გასაზრდელად დაგეგმილი კამპანიები ჩაგვეტარებინა, რათა ოქტომბრის არჩევნებზე ხელისუფლების ცვლილებებისთვის შეგვეწყო ხელი. თუმცა გამოხმაურებებზე დაყრდნობით ვიაზრებთ, რომ თანამოაზრეებშიც კი ნიჰილიზმისა და იმედგაცრუების დათესვას შეუწყვეთ ხელი, რაც ცხადია საერთო მიზანს, როგორც მოკლე, ასევე გრძელვადიან პერსპექტივაში აზიანებს. რუსული კანონის სარჩელის საკონსტიტუციო სასამართლოში განხილვის პარალელურად სირცხვილიამ გუში ღამით სოციალურ ქსელში 9-წუთიანი ვიდეო მიმართვა გამოაქვეყნა, სადაც ორგანიზატორები საუბრობდნენ, რომ ემორჩილებოდნენ აგენტების კანონს. ვიდეოს გამოქვეყნებიდან რამდენიმე საათში ორგანიზაციამ ეს ვიდეო სოციალური ქსელიდან წაშალა. რეგისტრაცია გადავწყვეტეთ იმიტომ, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ის მიზნები, რაც დასახული გვაქვს, მაგალითად გვია ხლოდება ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები, მას შევხვდეთ მზად და ეს გულისხმობს მათ შორის იმას, რომ შევინარჩუნოთ არსებული ორგანიზაცია და არსებული რესურსები. არ დაგვეკისროს ჯარიმა და არ გადავიხადოთ ეს ჯარიმა ხელისუფლების სასარგებლოდ. ხელისუფლება, მიუხედავად იმისა, ორგანიზაციები დარეგისტრირდებიან თუ არა, ის ხელისუფლება კანონით იტოვებს უფლებას, რომ იძულებით დაარეგისტრიროს ორგანიზაციები რეესტრში. ერთ-ერთი ვარიანტი არის, მაგალითად, არ დარეგისტრირება და ჯარიმების გადახდა, თუმცა ეს ჯარიმები არის კოლოსალური და არა ერთჯერადი, არამედ მრავალჯერადი, რაც ნიშნავს, რომ დროთა განმავლობაში ეს ჯარიმები ორგანიზაციას მიიყვანს გაკოტრებამდე, რაც ნიშნავს იმას, რომ ორგანიზაცია ვეღარ შეძლებს თავისი საქმიანობის გაგრძელება. ოცნების დეპუტატები ერთიმეორეს მიყოლებით აქვეყნებენ პოსტს, სადაც სირცხვილიას გადაწყვეტილებას უწონებენ და მესამე სექტორს მოუწოდებდნენ, რომ მიებაძათ სირცხვილიასთვის. იმაზე მეტი სირცხვილი რა უნდა იყოს, სირცხვილია რო გაჯობებს კანონის საკითხში. სირცხვილია პრაქტიკულად ამ დარეგისტრირებით დაასრულა საკონსტიტუციო პროცესი, რომელიც ისედაც რა თქმა უნდა წარგებისთვის იყო განწირული. რაღაც საუბრობს ახლა იქ ზურაბიშვილის შემადგენლობა და ნაცმოძრაობა და ნაცენჯეოები წარმოუდგენელია. ოპოზიციაში სირცხვილიას თავდაპირველ განცხადებას სირცხვილად აღიქვამენ. აგენტების ბაზაში რეგისტრაციას და შემდეგ ამ გადაწყვეტილების გაუქმებას მართველი პარტიის ოპონენტები ვერანაირ გამართლებას უძებნიან. სირცხვილი არ არის მოსარჩელებში და ერთადერთი პასუხი მოგმეც სირცხვილია. სირცხვილია ვთქვათ, რომ 99% ასე ვთქვათ, აგზელებს უკომპრომისო ბრძოლას ორგანიზაციების რეჟიმის ძინააღმდეგ. ისინი ფილტს აშეიგნენ ზავითან, რაც არის გამარჯვების ფორმულა საქართველოს ისტორიაში ყოველთვის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა არ შეეკრა ფილტს ზავითან. მაგრამ ნუ რაც შეეხება ხა გარკვეულ ორგანიზაციებს, მათი გადასაწყვეტია გამოიჩინენ თუ არა სამოქალაქო გამბედაობას. მოქალაქეები, რომლებიც ოლიგარქის რეჟიმსა და რუსული კანონის მიღებას აპროტესტებს, სირცხვილიასგან განმარტებებს ითხოვენ, რადგან მიაჩნიათ, რომ მსგავსი რიტორიკა ხელისუფლების პროპაგანდას ემთხვევა. ძალიან ბევრ კითხვას ბადებს და ეჭვიც არის, მაგრამ ამას დრო და ისტორია დაარქმევს და საზოგადოება მათ სანქციებს და მსგავს სანქციებს. ზუსტად სირცხვილია იდგა 20 ივნის წინა ფლანგზე,
ასევე 45 დღის განმავლობაში, როდესაც ჩვენ ვებრძოდით რუსულ რეჟიმს, სირცხვილი აიდგა და ზუსტად მაგათთან არ მოველოდი ასეთ სანქციას. ეკვეთება ერთი და იგივე გზავნილები. სირცხვილია ნამდვილად და აბსოლუტურად გაუგებარი და დაუცხრაბუთებელი მათია ეს გადაწყვეტილება. ცხადი არსებობს ბევრი კითხვის ნიშანი, თუ რატომ გადაწყვიტეს საბოლოო ჯამში. უბრალოდ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მათი მხრიდან რაიმე პასუხის გაცემას, იმიტომ რომ პასუხია თავად მათი ეს ნაბიჯი და ხმედება ყველაფერზე. სამწუხაროა, რომ ამგვარი გადაწყვეტილება მიიღო ინგვარმა ორგანიზაციამ, რომელიც თავად იყო და უნდა ყოფილიყო ყოველ შემთხვევაში მთავარი წინააღმდეგობის გამწევი რეჟიმის რეპრესიული პოლიტიკის. არასამთავრობო ორგანიზაციებს 3 სექტემბრამდე აქვთ ვადა დარეგისტრირდნენ უცხო ძალის ინტერესების გამტარებლად. ვადის ამოწურვის შემდეგ კი დაიწყება იძულებითი რეგისტრაცია. ამ დროისთვის მესამე სექტორიდან საჯარო რეესტრ რეგისტრაციის თხოვნით 363-მდე ორგანიზაციამ მიმართა.